ზუსტად სოფელში რომ მივდიოდით ხოლმე მდინარეზე, აი ეგეთი სიტუაცია უნდა მოვაწყოთ ეხლა, ისეთი ბედნიერი ვარ, რომ ვერ აგიხსნით რა. წარმოიდგინეთ, სასტუმრო მეგობრობა ენიდან სოფელ ძენწმანში პირდაპირ აქვთ გაკეთებული, ანვე, საბა დაანახე. აი ესეთი ჩასასვლელი კიბეები, მდინარეზე ჩადიხარ აი ამ კიბეებით, იმის გულისთვის, რომ დამსვენებელი სტუმარი პირდაპირ ეზოდან ავიდეს და წავიდეს პირდაპირ მდინარეზე რა. წავედით ეხლა ვნახოთ როგორი სიტუაცია დაგვხდება იქ. სულ ესეთი ბორბლებით არის გაკეთებული, ნახე და რა შრომა უბრალოდ. ჩამოვედით აგერ მდინარეზე. ერთი მითხარი, რომელ სასტუმროში ნახავ აი ასეთ სიამოვნებას, რომ პირდაპირ სასტუმროდან ჩამოდიხარ მდინარეზე გასაგრილებლად. აი 1 2 3. აი საბა, დავაი! წექი, ჩაუწექი. ჩაუწექი. ურა სასწორეს! გამოშვი! აბა ყველას გელოდებით მეგობრობა ენში, აი ასეთი სანახაობის გულისთვის.